Nina Morbedadze მხატვარი. Პირველი ნახატი ორი წლის რო ვიყავი, ის დახატებული დარჩენილობა სახლში დედები რო აგროვებენ ხოლმე. Აი ეს არის გოგო იყო ფანჯარაში, მაგრამ იყო ბევრი ხაზები. Იქ სად გოგო იყო და სად ფანჯარა ვერ მეხვდებოდი. Შიშის მაშინია. Აი ეგ არის ყველაზე ნამდვილად. ეს მაშინია რომ შემაშინდეს. 25 ეხლა აი თუში ამას. Მოს სულ საერთოდ. Სულ აბსოლუტურად ყოველ დღე არის ესეთი ფანტაზიური აი აუხდენელი ოცნები და არის რომელიც რეალურია. მაგრამ მე სულ არის მაგის გარეშე ძალიან ძნელია. დასნიშნავთ თქვენში ეს თქვენთვის ეს პროექტი. Ზუსტად გეტყვით, ეს არის ექსპერიმენტი, ეს არის საინტერესო, მაგრამ ეს მუდმივად და რაღაც ესეთი ის იყოს, ეს არის ერთჯერადი საინტერესო აქციასავით. Მე ისე ფიქრობ. Რომელიც ხანდახან დროთა განმავლობაში ალბათ შეიძლება რომ გაკეთდეს და საინტერესო იყოს.